ჩემი სომხეთი და საქართველო. როგორ შევადარო, რა შევადარო, სტუმარი კაცი ხარ, გული რა ვერ გატკინო. აში გინაცვალი, რას ამბობ ახმერჯან, რა უნდა მეტკინოს ქართველი ძმისაგან, რა უნდა მეწყინოს, რისაც არ მოგზონ ვართ, ყოველ დღე გებიხუროშებენ. გვაქვს საბიჩხია და აბალაბარი, ორივე კარგი თავშესაფარი და ამიტომაც ჩვენი სულ ყველას შურს აქ საათანობა შენთვის მღეროდა გალაკტიონი მერიის ელოდა და რუსთაველიც ორივეს გვითბობს გულს. სომხური ტოლვა და სომხური ლავაში აღარ მიხსენო ფეხბურთის თამაში. საცივზე სიტყვას რომ არ დავასველო მე. ჩვენმა კონიაკმა დაიპყრო მსოფლიო, ჩვენი ხაჭაპური პლასი და ლობიო, სომხეთს საქართველოს გვაცხუნებს საერთო მზე. თბილისი ჩვენი, ჩვენი ერევანი, ლისისტმა ჩვენი, ჩვენი ისევანი, ზატო შავ ზღვაზე ორივე ვისვენებთ ჩვენ. დილიჟანი ხომ მშვობია აგას, შავი ზღვაც ვნახე, სევანს წაგავს და ფეხბურთზე არ ვილაპარაკოთ. ჯერ სომხურმა კონიაკმა გადამწვა, მერე ქართული ბორჯომით გადავრჩი. თბილისი ხომ ბეჭედია ბაჯაღლო, ჰავლაბარი შიგ ჩასმული ბადახში ჩავატანე. გინდ სომეხი, გინდა აზერი, ქურთი, ებრაელი, აქ ვინც ერთხელ ჩამოვიდა არის ჩვენი და ყველა ერთად აქ ვიქეიფებთ ჩვენ. აქ საათანობა შენთვის მღეროდა, გალაკტიონი მერიის ელოდა და რუსთაველიც ორივეს გვითბობს გულს. დღეს ჩვენ ერთად ვართ და მტერს უხეთქავთ გულს. დღეს ჩვენ ერთად ვართ. აი თათა ეხლა რა და მტერს უხეთქავთ გულს. აი მე კაია დაიწი ჯიგარი ეგ. მოდი გვინდა რა ვაჩრიტინო შენ თუ არ ჩაგახჩვე ღვინო შენ.